საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ირანის ტურისტული სააგენტოებისა და მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. ეკონომიკის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე უვიზო რეჟიმის ამოქმედების პირობებში საქართველოში ირანიდან ვიზიტორების შემოსვლასა და საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე ისაუბრეს. დიმიტრი ქუმსიშვილმა იმედი გამოთქვა, რომ უახლოეს მომავალში ირანელი ვიზიტორების რიცხვი საქართველოში მნიშვნელოვნად გაიზრდება. შეხვედრას ასევე დაესწრო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თავმჯდომარე გიორგი ჩოგოვაძე. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული ვიზო რეჟიმი გამოყენებული იქნება ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ და ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ, როგორც ტურისტულ კომპანიებთან მუშაობაში, ასევე თვითონ მედიასთან მუშაობაში. ჩვენ ყავს ჩამოყვანილი ტურისტული და მედია ტური, რომელიც გაეცნობა საქართველოს შესაძლებლობებს, იმ შესაძლებლობებს, თუ რა სერვისების შეთავაზება შეუძლია საქართველოს ირანული ტურისტებისათვის და შესაბამისად ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან მალე ჩვენ მივახცევთ ისევ იმ რაოდენობრივ მაჩვენებლებს ირანიდან, რომელიც ჩვენ მქონდათ. ირანიდან გაიზრდება ტურისტების რაოდენობა, ასევე გაიზრდება შემოსავლების რაოდენობა, რომელიც ქვეყანაში შემოდის საერთაშორისო ტურიზმიდან. 15 თებერვლიდან ირანის მოქალაქეებს საქართველოში ვიზიტი უვიზოდ შეუძლიათ. როგორც შეხვედრაზე აღნიშნეს, ეს გარემოება პოზიტიურად იმოქმედებს საქართველო-ირანის თანამშრომლობის განვითარებაზე ტურიზმის მიმართულებით.